ჯერ დიხორონდ მარგალიშ მეტ მიპუას ქუდიშ ხაი დუჩა გეპურის კაუას ვაგოიდი ბუანს ჩვენ სულო გამოვლების ზოგად ქართულ ზოგად ეროვნულ ჭრიში გადაჭრას ზოგად იმ გადაჭრა და მიხედონ ამას თორე მე ესე იგი მე მართლა იქნება გვიან და მე ასე ჭხილებსა და ნეს ვაგონწყო ბოლოშა იქ ბალო სხვა ძალებ იგებუან ათეზო ბალო სხვა სიტუაციები უნდა თან ენთუზიასტების დონეზე არ გაკეთდება ეს არ მოგვარდება ეს პრობლემა. უნდა პატრონობა სახელმწიფოს მხრიდან. რაღაც კანონებია საჭირო, ჯეობა, რაღაც მექანიზმებია, რაღაც ბერკეტებია შესაძლებელი. მე არ გამოურიცხავ ამას, ჯეობა, რომ შეიძლება ესე იგი გამოჩნდნენ ისეთი ძალები, რომლებიც ერთ შვენიერ დღეს თუ უბედურ დღეს თუ შავ დღეს გვეტყვიან ჩვენ ყველას, ხო ხედავთ ესე იგი ზურაბ გარაცხელია და თქვენ კიდევ ესე იგი თქვენი ეს ზომიერი და ესეთი მიდგომა არ შედეგო არ გამოდის არაფერი ამისგან ჯეობატონო და საჭიროა ამის საკითხის უფრო რადიკალიზაცია. რუსეთთან არ არის ეს მარტო მოაზრებული და საერთოდ ყოველთვის თითის განშორა რუსეთისგან არის ძალიან დიდი შეცდომა. რუსეთს თავისი პრობლემები ეყოფა და მოდიში და სულ ფეხებზე კიდია ახლა ეს ჩვენი ესე იგი ენის საკითხი. ის რაღაც ძალები შეიძლება უფრო წახალისებული სტიმულირებული იყვნენ სხვა ფეყნებიდანაც. როგორ შეიძლება ეს გაზეთი იყოს ანტიქართული და ამ გაზეთს ხელს აწერდეს და ამ გაზეთში თანამშრომლობდეს ის ადამიანები, ვინც დღეს აქ შედან და მართლა გულწრფელად ცდილობენ, რომ გადაარჩინონ თავიანთი ენა. ეს არის ნამდვილად ქართული გაზეთი. თქვენ ეს გაზეთი გამოდის და ყველა შეუძლია წაიკითხოს, იქ არაფერი არ წერია ის, რაც შეიძლება სახელმწიფოს ზარალი იყოს და დააზარალოს. არაჩვეულებრივი გაზეთი გამოდის, უწყინარი გაზეთი გამოდის. და რა ვიცი, ყველაფერი იწერება, რას ტკივა მეგრელ ხალხს, რა არ ტკივა, რა უხარე და არა მარტო მეგრელს. სულაც საქართველოს ინფორმაცია გადის ამ გაზეთში. თანდათანობით კლებულობს ამენაზე მეტყველი ხალხი. არა და ეს არის სოფლიოს საგანძური. მარტო ქართველების და მეგრელების და ქართველების კი არა, მთელი მსოფლიოსათვის ეს არის უდიდესი საგანძური და დიდი ზარალი მიადგება კაცობრიობას ამ ენის დაკარგვით. ამიტომ ეს ენა აუცილებელია შემოიღონ სკოლებში და უმაღლეს სასწავლებლებში, რომ ეს ენა ისწავლებოდეს. საფუძვლები ამ ენისა მაინც ისწავლებოდეს, რომ კურს არ ეჩხირებოდეს საქართველოში მცხოვრებ დანარჩენ ქართველებს. კონფერუათ არქიაც ჩინანაში ნინაშა მართალო გინას კიდე და ერთი ამინადო ირფე კოკოქოქი ვინა თეგურშენ